ძალადობრივი რეჟიმის შეუცვლელი მეთოდები, ცემა, დაშინება, მოსყიდვა, უარის მიღების შემთხვევაში კი ფიზიკური ანგარიშწორება, სისტემის მოწინააღმდეგე მოქალაქეებზე შურისძიებისა და დაუფარავი ზიზღის მთხევა, ნაციონალური მოძრაობის სისხლიანი რეჟიმის წარსული, რომელსაც ვერსად გაექცევიან, ნაკვალევს ვერ შლიან, რადგან მოწმეები არსებობს. რომა ფაშურიშვილი პოსტივისთან იხსენებს, როგორ ცემა ქვეყნიდან გაქცეული ექს-პრეზიდენტის დაცვის ყოფილმა წევრმა დავით ჯიმშიტაშვილმა 2018 წელს იმის გამო, რომ მის ღობეზე გაკრული გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო პოსტერი ჩამოხსნა, ფოტო კი ფეისბუქზე გამოაქვეყნა. არქივში კი არსებობს მასალა, გმირა ჩერაცხული ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმარი მელია, რაზე იყო წამსვლელი არჩევნებში სასურველი შედეგის მისაღწევად, როგორ უწონებდა ჯიმშიტაშვილს საქციელს და ემუქრებოდა ქართული ოცნების მხარდამჭერებს. ხებენ პლაკატებს და თანაც Facebook გვერდზე აქვეყნებენ ამ ყველაფერს. საკადრისი პასუხი გასცეს. ვაგებინებთ საკადრის პასუხს ყველას, ვინც ხელს შეუშლის გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო კამპანიის ნორმალურ წარმართვაში. და სწორედ აი ასე დავიცავთ თითოეულ ხმას, მათ შორის ფიზიკურადაც. ჩემივე Facebook გვერდზე მქონდა დადებული ვაშაძის ჩამოხეული პლაკატი წარწერით, რომ მაგათი დრო არ მოვანო, თქვენი დრო არ მოვათქო. მირეკავს უცხო ნომერი, მეკითხება ნუ სადვარ ტერიტორიულად და მეუბნება სახელს ვინ არის. იყო დავით ჯიმშიტაშვილი. ცნობილი აქტივისტი ნაციონალური მოძრაობის და მიშას ყოფილი დაცვის წევრი. შევხვდით გარეთ, ანუ შეხვედრაზე რა. შევხვდით გარეთ, ისე რომ ისე მისალმებაც რო ვერ მოასარი, ხელების თმა ანუ ცხვირში დამარტყა პირველი გავით ერთი დარტყმით გადავიქეცი. ხო და მე ანუ რამდენიმეჯერ კიდე მომაყოლა ანუ წიხლიც და ჩვენი დრო თუ არ მოვაო ანუ განახებო ამასო. პოლიტიკური სარჩულით მუქარის ასრულება გაგრძელდა. ყველამ, ვინც ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერაზე უარი თქვა, ცხვირში მუშტი და ფიზიკური ანგარიშწორება მიიღო. რომ არა თვითმხილველი, რომელმაც პოლიცია გამოიძახა, შესაძლოა დღეს გოჩა მოსიაშვილი ცოცხალი არც ყოფილიყო. მხოლოდ იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობის მიმართ მხარდაჭერა არ გამოხატა და მიმდინარე აქციებს არ დაესწრო, ჯიმშიტაშვილმა რამდენიმე კვირის წინ შეხვედრაზე დაიბარა და უმოწყალოდ ცემა. პოლიტიკური სარჩულს უდებს ყველას, რო ცემს და უდებს იმას, რომ მანამდე მას ჰქონდა ჩემთან მოწერა ინტერნეტში, მწერდა რომ აი ეს ხმის გამყალბებლები, აი ესენი ესეთი მთავრობას ლანძღავდა და მომიწოდებდა იმისთვის, რომ მე ყოფილიყავი მიტინგებზე მიარა, არჩევნების შემდეგ ამას დარჩა ის, რა ქვია, იმედგაცრუება. გამიგეთ რომ ვერ მიიღო და ამან ჩათვალა ვიღაცაზე უნდა ეყარა ჯავრი. იმ გოგონ ვინც გადმოიხედა და შეესწრო ჩვენ ფაქტს, იმან გამოიძახა პოლიცია, რამ წამორჩა ეს ჩემ ცემას და მეავდექი და მოვედი გონებაზე, თვალებს სისხლიმდენი ჰქონდა, ვერც მანქანაზე დავჯექი, ვერ შემძელი ასე ვთქვათ მოძრაობა, ვერანაირად მე მას ვერ გავუკლავდი, იმიტომ რომ ძლიერი არის პეცნაზელი, ყოფილი პირადი მცველი სააკაშვილის, რომელიც არის ჩვეულებრივად ასე ვთქვათ გავლილია ყველანაირ წურთნები და არის ძალიან ძლიერი, შეუძლია ჩვეულებრივად ასე ვთქვათ ჩემნაირი ადამიან 2-3 გაანეიტრალოს. სააკაშვილის ყოფილი დაცვის წევრის მხრიდან მოქალაქეზე თავდასხმა ბოლოს რამდენიმე დღის წინ მოხდა. ბენზინ გასამართ სადგურზე მამაკაც ფიზიკურად ისე გაუსწორდა, რომ გონება დააკარგინა. თუმცა აზარტში შესული ვერ გაჩერდა და ცემა განაგრძო. ვიდეო მასალა სამართალდამცველებს უკვე გადაეცა. ოჯახის წევრები ინციდენტს მათ პოლიტიკურ გემოვნებას უკავშირებენ. ფაქტია, მავნე ჩვევები ჯიმშიტაშვილმა ვერ მოიშალა. ბოლო იმედგაცრუებულმა საარჩევნო შედეგმა კი მისი ისედაც შერყეული ფსიქიკა კიდევ უფრო შეარყია. არა ყო ესე ჩაგრეული ვაქს ყველაფერია. თქვენ ამოიცანით თავდამსხმელი ვინც იყო? დაინახე. როგორ არა კაც, როგორ არ დავინახე კაც, თავს დამესხა, გადმოედი ვაკარიდან და ეგრევე დავესხა. და რო გითხრათ სახელი და გვარი თუ შეიძლება? დავით ჯიმშიტაშვილი. ადამიანი რომელიც არის პოლიტიკურად ანგარიჟირებული პიროვნება და ასე ვთქვათ არაერთი თავდასხმა განახორციელა ამ მოტივით, ხო? ნუ ჩემთვის ასე ვთქვათ როგორც ლიგიტი მოქალაქისთვის წარმოუდგენელია რომ მსგავსი პიროვნება იყოს გარეთ. რადგან კადრებშიც მათ შორის ასახულია და ეს კადრები უკვე გადაცემულია საგამოძიებო ორგანოს, სადაც ჩანს როგორ ეს ხმის მამაჩემს თავს, როგორ ახორციელებს მასზე ფიზიკურ და ვადასტურებს სიტყვიერ შეურაცხყოფას და ჩან შემდგომ გათიშულ ადამიანს როგორ ახდენს ეს პიროვნება განმეორებით დარტყმებს, ან უკვე სრულიად უუნარო ადამიანზე. ეს ის მცირე და გახმაურებული შემთხვევების ჩამონათვალია, რომელსაც სისხლიანი რეჟიმის ბელადის ეს კონკრეტული მსახური ბოლო წლები ახორციელებს. თუ გავითვალისწინებთ ქვეყნიდან გაქცეული ექს-პრეზიდენტის დაცვის წევრების რაოდენობას, რთული მისახვედრი არ არის წლების მანძილზე, რამდენი ადამიანია ნაცემი, დაშინებული, შიშის გამო მოსყიდული ან უბრალოდ გაჩუმებული. ამ ადამიანებმა კამერებთან საუბარი შეძლეს, თუმცა ალბათ არსებობენ ისეთებიც, ვისაც მიშასი და მისი ზონდერების ჯერ კიდევ ეშინიათ.
მიუხედავად რეპრესიებისა, ძალაუფლების დაბრუნების სურვილით შეპყრობილმა სააკაშვილმა აქციებზე ხალხის გამოყვანა მაინც ვერ შეძლო.